Concentrabis Kidevertis, Sakmeronosis, Tavdatsvis, Khopili, Ministri, David Kezerashvili, figurirebs. Sakartvelos prokuraturam, Germanum, Harestan, Tanamshomlobit, Morigi, Transnationaluri, Daneshauli, Gaxsna. Gansakutrebit, Didi Odenobit, Taglitobisa, da Ukanono, Shemosavlis, Legalizatsiis, Paktze, Utkhi, Peria, Dakavebuli, Dauksevlat, Kibrali, Or, Pizikurda, Ert, Iuridiul, Pirs, Arudgines. Gorz Gamudzebit, Irkeva, Daneshaule, Brivich, Gupi, Sakartvelos, da Utskho, Kvernis, Mokalakebis, Tanamshomlobit, Ukrainis, Mokalakis, Mir. Sakartvelosi, Dabudznebuli, Companies, Shepus Morgan Limited is Baza Chamokalida. Taglituri call center is Tanam Shomlebi distance, Uraduka Shir Debodden, Europolikabis Mokala Caps, Tamat Motu Biti Olibnen, Squadas Finansuri Investitsis Gan Hortzelebas. Agnishulis came with Dana Shaulebrivich Gupis Erebi Taglitura Dioclan Dahlobit, Sami Million as Samus Datia, as Euros. Gamuzibitaseve Dadgindarum, call center is Erter Mahem Zganelma, Kezerashulis, Kezerashulis, Disada, Dishulis, Angari Shebze, Million Dollars, Zemeti Chari. Kezerashvilis upleba damtsvelma dres komentaris gaketeba aris surva. Bela Zakaidze giambobt. Tanashule mushaobden, aga enda khata ketelia. Ra dronde mushaobden. Kilidan saqaobde. Ara, gushin mushaobden, gushin tsin mushaobden, tu erti tslis tsin. A erti tslis, ertve ets ara gaxsnebi ro. Pekinis Gamzirze, S. OPC, Sadat, Samartal Damsoleb, Taglituri call center, Bistanam Shomlebidak, Aves Bolodrom de Punctionirebda, Rogor Street Hilalebi, Amboben, Ahalitanam Shomlebi, Bolo, Ertitia Gamochinden, Damat Garda, Opishishesla, Aravis Shedlo, Tit Hilalebi Agnishnuli Companies, Gamochenam de Amavesa Opise Partishis, Huams Gavs Companies at Saubroben, Romlis Sakmianobats, Analogurat Conspiratiuliro, Motsmebis Informatit, Kushin Spetsoperatis, Tanam Shomleba, Samartal Damsoleb, Ari Argauges, the Shemtrova Dashirdat. That's why I'm going to be there. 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 I'm ევროპელი მოსახლეობისაგან თანხების თაღლითურად დაუფლების პერიოდში ჯამში მილიონ დოლარზე მეტი თანხა ჩარიცხა დავით კეზერაშვილის, კეზერაშვილის დის და კეზერაშვილის დიშვილის საბანკო ანგარიშებზე. Როგორც დღეს გენერალურ პროკურატურაში გამართულ ბრიფინგზე ითქვა, აღნიშნულ მისამართზე ფუნქციონირებდა უკრაინის მოქალაქის მიერ დაფუძნებული კომპანია Morgan Limited. საბანკო გადარიცხვების შესწავლის შედეგად დაადგინეს, რომ აღნიშნული თაღლითური კომპანიის ერთ-ერთ ხელმძღვანელს დავით კეზერაშვილისთვის და მისი ნათესავებისთვის მილიონ დოლარზე მეტი ჰქონდა ჩარიცხული. გამოძიების ინფორმაციით, call center-ის თანამშრომლები ევროპული ქვეყნების მოქალაქეებს უკავშირდებოდნენ და არწმუნებდნენ, რომ წინასწარ შექმნილ ყალბ სავაჭრო პლატფორმებზე განეხორციელებინათ თითქოს და მომგებიანი ინვესტიცია. აღნიშნული დანაშაულებრივი გზით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები თაღლითურად დაეუფლნენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის, სლოვენიისა და სლოვაკეთის რესპუბლიკების მოქალაქეების კუთვნილ დაახლოებით 3,170,000 ევროს. გამოძიების თანახმად Morgan Limited-ის ბაზაზე საქართველოს და უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ დანაშაულებრივი ჯგუფი 2019 21 წლებში ფუნქციონირებდა. გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ ერთ-ერთი დაკავებულის ხელმძღვანელობით თბილისში იგივე მისამართზე დღეის მდგომარეობითაც მოქმედებდა მსხვილი თაღლითური call center-ი, საიდანაც გუშინ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია ასეულობით კომპიუტერი და მობილური ტელეფონი, შავი ჩანაწერები და დანაშაულთან დაკავშირებული სხვა ინფორმაცია. Taglituri call center-ის თანამშრომლები დისტანციურად უკავშირდებოდნენ დაზარალებულებს ელექტრონულ მოწყობილობებზე, არეგისტრირებდნენ მათ სავაჭრო პლატფორმებზე, კრიპტო ბირჟებზე და დაზარალებულების თანხმობით შეძენილ ვირტუალურ აქტივებს რისხავდნენ კრიმინალური ორგანიზაციის კონტროლირებად ელექტრონულ საფულეებზე. აღნიშნულის პარალელურად ყალ პლატფორმებზე სიმულაციური ქმედებებით დაზარალებულებს აჩვენებდნენ ინვესტირებული თანხების ზრდას, ხოლო დაბანდებული თანხის და მოგების უკან დაბრუნების მოთხოვნის შემთხვევაში წყვეტდნენ ყოველგვარ კომუნიკაციას. აღნიშნული ტრანსნაციონალური დანაშაულის მონაწილე 4 პირია დაკავებული, დაუსრებლად ბრალი ორ ფიზიკურ პირს და ერთ იურიდიულ პირს წარუდგინეს. გამოძიების ინფორმაციით, Morgan Limited-ი საქართველოში უკრაინის მოქალაქის მიერ იყო დაფუძნებული და 2019-2021 წლებში თაღლითური ჯგუფის წევრები მატერიალურ სარგებელს უკანონოდ იღებდნენ და ფულს ათეთრებდნენ. ყიდულობდნენ უძრავ-მოძრავ ქონებებს, ბრალდებულთა ბინების ჩხრეკისას სამართალდამცველებმა 800
ათას დოლარზე მეტი, ასევე ძვირადღირებული ნივთები და სატრანსპორტო საშუალებები ამოიღეს. ყადაღა დაედო ბრალდებულების და მათთან დაკავშირებული პირების კუთვნილ რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების აქტივებს, მათ საბანკო ანგარიშებს და მათ საკუთრებაში არსებულ უძრავ მოძრავ ქონებას. სახელმწიფო სასარგებლოდ ქონების ჩამორთმევის მიზნით პროკურატურა შესაბამისი ზომების გატარებას გეგმავს. ერთ-ერთი ბრალდებულის ადვოკატი განმარტავს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი შპს-ში ლოჯისტიკის მიმართულებით მუშაობდა და არ ჰქონდა ინფორმაცია კომპანიის საქმიანობის შესახებ. მისი მიმართულება იყო კომპანიის მომარაგება ტექნიკური სამეურნეო მასალით, როგორიც არის მანგანითა და ქაღალდის საწარი კალმები და ასე შემდეგ. არიცი წარმოიდგინეთ, არც ერთი უცხო ენაც კიდე ცხოვრებაში არ ქონია შეხება არც ერთ უცხოელ კლიენტთან, არანაირ ფულთან, ფულის ჩარიცხვებთან და განკარგვებთან. მისი საქმიანობა იყო მხოლოდ და მხოლოდ ამ კომპანიაში ეს ლოჯისტიკური უზრუნველყოფა. გამოძიება გრძელდება დანაშაულში მონაწილე სხვა პირების გამოვლენის მიზნით. გამოძიებას საქართველოს პროკურატურა გერმანიის სამართალდამცველებთან თანამშრომლობით აწარმოებს. შესაძლოა ბრალი დავით კეზერაშვილს და მის ნათესავებსაც წარუდგინონ, ვის ანგარიშებზეც თაღლითური კომპანიის დიდი ოდენობით თანხები ირიცხებოდა. მუხლები, რომელიც ბრალდებულებს აქვთ წარდგენილი 9-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიების დაწყების ერთ-ერთი საფუძველი BBC-ს გამოძიება გახდა, სადაც თავდაცვის ყოფილი მინისტრი ევროპელი პენსიონერებისათვის განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების სქემაში ფიგურირებდა. 2021-2024 წლებში პროკურატურამ ეგრეთ წოდებული თაღლითური კოლცენტრების წინააღმდეგ საქართველოში რამდენიმე ფართომასშტაბიანი ღონისძიება ჩაატარა. სისხლის სამართლებრივი დევნა ჯამში 99 ფიზიკური და 7 იურიდიული პირის მიმართ დაიწყო. დაზარალებულად ცნობილია ევროპის სხვადასხვა ქვეყნის ასეულობით მოქალაქე, რომელთა ზიანის საერთო ოდენობა აღემატება 30 მილიონ ლარს.